ავტოიმპორტიორები საგადასახადო კოდექსში ცვლილებას ითხოვენ, რომლის მიხედვითაც მათ ავტონაწილებად დაშლის მიზნით შემოყვანილი ავტომობილის გაფორმება უნდა გაუადვილდეთ. ინიციატივა რამდენიმე თვეა, რაც პარლამენტში არის წარდგენილი, ის სხვადასხვა უწყებამ უნდა განიხილოს და საკუთარი შეფასება დადოს. შეგახსენებთ, რომ საქონლით საგარეო ვაჭრობის დეკლარირებული მონაცემების მიხედვით უმსხვილეს საექსპორტო სასაქონლო ჯგუფში მსუბუქი ავტომობილები კვლავ ლიდერობს 2022 წელს დარგის წლიურმა სავაჭრო ბრუნვამ 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარი, ხოლო აქციზისა და იმპორტის გადასახადის სახით ლიურმა შემოსავალმა სახელმწიფო ბიუჯეტში 239 მილიონი ლარი შეადგინა. ალექსი ნონიაძე, საქართველოს ავტოიმპორტიორთა ასოციაციის ხელმძღვანელი, უკვე შემოგვიერთდა საქმენდილას ეთერში და სწორედ მასთან ერთად გავაგრძელებთ თემაზე საუბარს. მოგესალმებით. ალექს, მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ყოველთვის სიამოვნებით მოდივარ თქვენ გადაცემაში. დიდი მადლობა. პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი რაზეც გავაკეთეთ რეალურად შესავალი, ვიდრე ჩვენ ამ თემას დავიწყებთ კანონის აღსრულების შემდეგ. ანუ რა იცვლება ავტოიმპორტიორებისთვის და საინტერესოა რა შედეგები დადგება მე უკვე მომხმარებლებისთვის. ბატონო, მადლობა კითხვისთვის. ანუ კანონ პროექტი ითვალისწინებს პროსტოროდ საკანონმდებლო წინადადება ითვალისწინებს იმას, რომ როდესაც შემოყავს ფლობელს ავტომობილი, მისი გადასაწყვეტი იყოს ეს რა დანიშნულების ჭირდება. თუ ჭირდება სატრანსპორტო საშუალებად, დაიპოვოს სატრანსპორტო საშუალებად და მანამდე მოქმედი წესები და კანონში გაწერილი ასე ვთქვათ პროცედურები უცვლელი დარჩება. ამას არ ვეხებით და არ ვითხოვთ ამის ცვლილებას. მაგრამ თუ მოითხოვა და სურვილი აქვს და იმისთვის აყავს, იმ მიზნით აყავს ჩამოყვანილი ავტომობილი, რომ ის შემდგომ ნაწილებად დაშალოს და როგორც მეორადი ავტომობილის მეორადი ნაწილებად გამოიყენოს, მე ვფიქრობ სამართლიანია, რომ განაბაჟოს არა ისე, როგორც თქვათ ავტომობილი ბაჟდება და ის ცელი პროცედურა გაიაროს, არამედ მაგალითად როგორ ჩამოდის ნაწილებად, რო ჩამოდის და მე ასე ვთქვათ შემდგომ აქ ადგილზე უკვე დეგეგეთი ბაჟდება წონის მიხედვით, ხო? ჩვენ სწორედ ამას ვითხოვთ, რომ მისი დანიშნულება მე ვფიქრობ სამართლიანიც არის, რომ უნდა ადამიანს ავტონაწილები და განაბაჟოს როგორც ავტონაწილები. ჩვენ ხო რაღაც კანონის გვერდისავლას არ ავთქვათ არავის. პირიქით ეს საშუალებას მოგცემს, რომ თუ ვინმე არაკეთილს ინდისიერია და კამდე არაკეთილს ინდისიერად მუშაობდა და ოპერირებდა ბაზარზე, რომ მან გადაიხადოს გადასახადები, პირიქით სტიმული მივცეთ, რომ გადასახადები გადაიხადოს ბიუჯეტში და ბიუჯეტმა ფული არ დაკარგოს, პროცედურები გაგვიადვილდეს და სამართლიანი კონკურენტული გარემო შევქმნათ. კიდე დამატებით, რასაც აძლევს არამარტო ავტოიმპორტს, არამედ ქვეყანას, დღეის მონაცემებით როგორ არის იცით, რომ იმისათვის, რომ სატრანსპორტო საშუალება ჩამოიყვანოთ ქვეყანაში და უბრალოდ იქ ადგილზე დაშალო და ავტონაწილება ჩამოიტანოთ, ადგილზე იხდიან იმპორტირებულ ქვეყანაში $400-500, შეიძლება $600. წლიურად ჩვენი ქვეყანა ეკონომიკა ამის გამო კარგავს სადღაც 4 მილიონიდან 6 მილიონ დოლარამდე, ანუ ქვეყნიდან გადის. ეს არ გავა, თუ ადამიანს შესაძლებლობა ექნება, რომ იქ არ დაშალოს, ავტომობილი აქ ჩამოიყვანოს და აქ დააშლენოს და განაბაჟოს, ეს ფული არ გავა. ეს ისევ ეკონომიკას მოხმარდება, მის მონეტარულ და ფისკალურ გარემოს უფრო ხელშეუწყობს. მოკლედ, ყველა კუთხით, რო შევხედოთ ანალიზი, რო ჩავატაროთ, კარგია სახელმწიფოსთვისაც, ბიუჯეტისთვისაც, ავტოიმპორტისათვის და ფისკალური და მონეტარული პოლიტიკისთვისაც. მაგრამ ნუ აი რაღაც ბიუროკრატიულ კაბინეტებში გაიჭედა ეს ინიციატივა, პარლამენტში არის შეტანილი და წინა სესიაზე ველოდებოდით ამის განხილვას, მაგრამ სამწუხაროდ არ მოხდა. იმედია, რომ ამ სესიაზე მაინც მოხდება ამის გატანა კომიტეტზე და შემდგომ იმედია, რომ დაინახავენ ამაში იმ მარცვალს, რაც სიკეთის მარცვალს, რაც ჩვენ გვამოქმედებს პირადად და ხარს დაუჭერს პარლამენტი ამ ინიციატივას. ალექს, თუ ამ კანონის აღსრულების და მიღების შემდეგ, აი ამდენ სარგებელს მოიტანს, ხო, როგორც სახელმწიფოსთვის, ბიუჯეტისთვის, ასევე ინდუსტრიისთვის და სექტორისთვის. რატომ არ იყო აქამდე ეს კანონი მიღებული და რამდენად ხშირი იყო იგივე მაგალითად ავტომობილის გაფორმების შემთხვევაში კანონის გვერდის ავლა? თუ იყო ასეთი შემთხვევები და რამ განაპირობა ზოგადად აი ასე ამ ინიციატივის დღეს ახლა წამოყენება? მიუხედავად იმისა, რომ ასე ვთქვათ, ავტოიმპორტი ახლა 2 წელი არ არსებობს, უფრო მეტია, მაგრამ
ეს დარგი და ისევე როგორც ჩვენ ქვეყანა ახალგაზრდა სახელმწიფო ვართ, შედარებით ახალგაზრდა დარგია და ეტაპობრივად უნდა ხდებოდეს ნორმალურ სახელმწიფო სკოლის შემთხვევაში ეტაპობრივად უნდა ხდებოდეს რაღაც საკითხის გადახედვა, როცა პრობლემა არსებობს ამ პრობლემის მოგვარება და ასე შემდეგ, ხო? ყოველთვის არსებობს, როცა არსებობს კანონი, არსებობს კანონის გვერდის ავლაზე მსურველი ერთი იქნება 2 თუ 100 თუ 1000 ადამიანი, ხო? მაგრამ სახელმწიფო იმიტომ არის სახელმწიფო, რომ და მისი ფუნქციაა ეს, რომ ყველა აი ამ იმაზე ქმედებაზე რეაგირება მიიღოს და ანუ კანონში ცვლილება შეიტანოს, რომ ერთის ხრი კიდევ მეორდები შეიძლება, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ კონკურენტული გარემო ბაზრის ყველა მოთამაშისათვის ასე ვთქვათ, თანაბარი იყოს, მისაღები იყოს და რაც თავარია, მოქალაქეებს უნდა მივცეთ სტიმული იმისი, რომ გადასახადები შეიტანონ ბიუჯეტში. ზოგადად ახლა ისრაელში ესეთი მნიშვნელოვანი პროდუქტი და ჩვენი მხარდაჭერა ისრაელ ხალხს, მაგრამ რატომ იყოს ეს ხალხი და ეს სახელმწიფო? იმიტომ რომ ყველა დაწყებული რიგითი მოქალაქე და მთავრობის წევრი დამთავრებული ყველა ფიქრობს სახელმწიფოზე, იმიტომ რომ იცის, რომ სახელმწიფო ძლიერი რო იქნება, თვითონაც იქნება დაცული. აი ეს მიდგომა, რომ ჩვენ მოქალაქეებს ჩამოვაყალიბოთ, აიგაგებით რო ვთქვათ, რომ მოქალაქე აღზარდოთ იმისთვის, რომ რატო არის საჭირო შემოსავლები ბიუჯეტში შეიტანოს, პირველი და მთავარი უპირველესი არის სახელმწიფოს როლი. აი ეს უნდა ვაგრძნობინოთ, როგორ უნდა ვაგრძნობინოთ, თოფით და ავტომატით არა. იმითი არა, რომ ვიღაცა დავაშინოთ, ვიღაცას უთხრათ და დაგიჭერთ. პირიქით, სახელმწიფო შენი ადვოკატია, ბიზნესს უნდა ეუნებოდეს. მე მინდა რომ შენ კონკურენტუნარიანი იყოს. სახელმწიფო იმ როლში არ უნდა გამოდიოდეს, ჟანდარმის როლში, რომ დაადგეს და აი ამას დაგჯი, ამას გავაკეთე. პირიქით, ესეც უნდა იყოს ეს მექანიზმი, რომ შენ თუ არ მოიქცევი, სწორედ თქვათ ამ სანქციებს მიიღებ. მაგრამ მეორე მხრივ, ერთი ხელით უნდა ჯიდეს და მეორე ხელით საშუალებას, რომ აი შენ თუ ნორმალურად მოიქცევ, მე ყველანაირად ხელ შეგიწყო. შენ კონკურენტუნარიანი იქნები. აი თუ მარტო ჩვენ ბიზნესში გერა, მთელ ბიზნესში ეს სახელმწიფო ეკონომიკას ესე არ შევხედეთ და მხოლოდ გარდა იმისა, რომ ეკონომიკას გააუმჯობესებს და გააჯანსაღებს და კიდევ უფრო მეტ თანხას დატოვებს საქართველოს შიგნით, ეს ამ კანონის მიღება რა ფინანსურ შეღავათს მიიღებს თავად დარგი? კაი კითხვა, მადლობა ამ კითხვისთვისაც. პირველ წელს მინიმუმ ფიქრობთ, რომ 9 მილიონი დარჩება თვითონ დარგს. ეს 9 მილიონი დოლარი. ხო და ეს 9 მილიონი საშუალებას უკაცრავად ლარი მაპატეთ, შეცდომა მომივიდა. ეს 9 მილიონი ლარი სტიმულს მისცემს, რომ დარგი განვითარდეს, უფრო ლიბერალური საგადასახადო კოდექსი რო გახდება მორგებული თვითონ ავტოიმპორტიორზე, უფრო მეტ განვითარებას და შესაძლებლობას მისცემს და მერწმუნეთ მომდევნო წელს ბიუჯეტი და ფისკალური შემონატანები უფრო გაიზრდება. აი ეს გადასახადების სახით გაიზრდება. ჩვენ არ გვინდა რომ საწყის ეტაპზე რაღაცა მოვაკლოთ ბიუჯეტს. მესმის მეც იგივე ფინანსთა სამინისტროს მიმართ შემოსავლების ამბობ, მეც რო ვიყო ალბათ ვიფიქრებ გარკვეული მიმართულებით ასე, მაგრამ ისეც უნდა დავინახოთ რომ ოდესაც ჩვენ ეხლა ვაძლევთ რაღაც შეღავათ ადამიანს, ხვალ ის უფრო მეც გადაიხდეს, უფრო მეც შემოიტანს. ხო და ამისი არ უნდა გვეშინოდეს, ხო? თუ გინდა რომ ეკონომიკა განვითარდეს და ადგილზე არ ტკეპნიდეთ მხოლოდ ციფრებში და რეალურადაც გაიზარდოს, ხო? დარგი გაიზარდოს. ამისათვის საჭიროა რაღაც კრედიტი ნაბიჯები გადადგეს სახელმწიფომაც და არ უნდა აი იცით რა რაღაცნაირი ფობია თითქოს რომ როგორც კი საგადასახადო კოდექსი შეეხები რაღაცა კუთხით, ვაიმე ქვეყანა ინგრევა. არ ინგრევა ბატონო. შეგვიძლია რაღაცა გადაწყვეტილება მივიღოთ, მივცეთ საშუალება ბიზნესს განვითარებას და ბიზნესი მერე მთავარი ასე ვთქვათ ძრავი არის ეკონომიკის, რომელიც მეც შემოიტანს და მეც გააკეთებს. ამისი არ უნდა გვეშინოდეს როგორც რა მოლოდინები გაქვთ ახლა ეს ინიციატივა რომ ამოვწუროთ ამ თემაზე საუბარი, დღეს რა მოლოდინები გაქვთ და რამდენად სწრაფად მოხდება ამის ინიცირება? იცით, ამ კითხვისათვისაც დიდი მადლობა. ჩვენ დაჩქარებული წესი გვინდოდა და გვინდოდა რომ სწრაფად რა შეიძლება მოხდარიყო, მაგრამ როგორც ყველაფერში არის და თავის დადებითი ასევე უარყოფითი მხარე. ნუ დაჩქარებული წესი თუ განხილულიყო შეიძლება სავარაუდოდ უარი ეთქვათ, მაგრამ აი მან შემდეგ თქვენი დახმარებით ისევე საზოგადო ინტერესი რო დაინახეს, თუ ლოგიკურად მიუდგებიან საზოგადოებისაგან, დიდი ინტერესია ამისი და ამან აჩვენა, პროცესმა აჩვენა. ხო და იმედია რომ აი ეს ინტერესი მათ იმ ნაბიჯს გადაადგმებინებს, რომ აი მოდი რაღაც ამ მიმართულებით გავაკეთოთ. ხო, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ, ეს მარტო ჩვენი დარგი არ არის, რომელიც რეექსპორტში პირველია. მომიჯნავე დარგებია, ჩვენ ავტოხაბი ვართ, ერთადერთი ხაბი ეს ქვეყანაში. ჩემი დიდი პატივისცემა სიყვარული ავიატორების მიმართ იციან, ვიც მიცნობს. ნებისმიერ სატრანსპორტო ეკონომიკის ნებისმიერ დარგს ულჩევმატკნობ. საჩვენი სოფლის მეურნეობას, ყველას აბსოლუტურად, ყველა
თანაბრად, იმიტომ რომ ეკონომიკა ვერ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ერთადერთი ხაბი, რომელიც ჩამოყალიბდა ქვეყანაში ამდენი საუბრის შემდეგ, ამდენი მზრა რეალური ეც არის ავტო ხაბი. ამიტომ ამას მოფრთხილება უნდა, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულ პირობებში უნდა ჩავაგნოთ, იმიტომ რომ როდესაც ქვეყანაში გვინდა რამოდენიმე ხაბი იყოს, საწყის ეტაპიდან რაღაციდან უნდა დავიწყოთ. ეს რაღაცა გვაქვს, ჩვენ თუ დავანგრევთ ამას და ხელმეორე დავიწყებთ, ნუ უკან გადადგმული ნაბიჯი იქნება. ამიტომ არის განსაკუთრებული ყურადღება. ამიტომ ვამბობ ასოციაცია, რომ თუ გვინდა რომ ეკონომიკაში რამდენიმე ავტო ხაბი მივიღოთ, ეს არის ჯაჭვური რეაქციით ხდება. ერთს მოაქვს მეორე, მეორეს მოაქვს მესამე და გვაქვს ბატონო ერთი. და შევინარჩუნოთ ეს ერთი, რა არის ამას. ხო, განვითარება სჭირდება და დაგეთანხმებით. კი ბატონო, და სექტორში არსებულ ვითარებაზე საუბრობთ მინდა. ვისაუბროთ თქვენ ბოლოს ჩვენთან ვიზიტისას თქვით რომ დაიაფებულია ავტომობილის ღირებულება გამომდინარე იქიდან რომ ბაზარი გაჯერებულია. დღეს რა მდგომარეობა კიდევ არის ბაზარი, ბაზარზე მეტი ტრანსპორტი ვიდრე არის მოხმარება და მოლოდინი. კი ბატონო, ისე ნუ ანუ ბაზარი დგას სამწუხაროდ, ნენელა მოძრაობს, მაგრამ იყიდება რაღაც გარკვეული ავტომობილები, ასე ვერ ვთქვით რომ არ იყიდება. მაგრამ ბაზარი ისე რუსთავის ავტობაზრობა მაგალითად ისე გაჯერებულია, დიდ ნაწილს ვერ იხდიან, ამის გამო საჩივარი შევიტანეთ ჩვენ და მე სააგენტომ, კონკურენციის სააგენტომ, ასე ვთქვათ, მიიღო უკვე არა ასოციაციისაგან, არამედ მოითხოვა რა კონკრეტულად ვინც არის დაზარალი პირები, მათი საჩივარი შევიდა. მოკლედ აი ეს გადასახადები საკმაოდ მაღალია, რომელიც მძიმედ ფინანსურ ტვირთად დააცვა ავტოიმპორტიორებს, მანქანებს რო ვერ ყიდიან, ეს ფინანსური ვალდებულებები უგროვდებათ და ფინანსური ვალდებები რო გროვდება, ასე ვთქვათ, თვით ღირებულებაში ფასი უცვლელია, მოიხსენებათ, იმის გამო რომ არ იყიდება, ასე ვთქვათ, პროდუქცია საქონელი ჩვენი და აი ახედან გამომდინარე მარჟა დღითი დღე უმცირდება, მოგების მარჟა დღითი დღე უმცირდება. ფაქტიურად თვითგირებულებაში ყიდიან. შეიძლება დროთა განმავლობაში თუ ასე გაგრძელდა კიდე პროცესი, შეიძლება უფრო თვითგირებულებაში უფრო ნაკლებ ფასად გაყიდონ. ამიტომ აი ამ ფასს რისი თქმა უნდა სადამდე მიმხავს საუბარი, რომ აი ამ ფასს სამწუხაროდ ავტოიმპორტიორები სამწუხაროდ იმგაგებით, რომ მესმის მოქალაქეებისაც მათაც სურთ, რომ რაღაცა ფასმა დაიკლოს და რაღაც სარგებელი მიიღონ, მაგრამ აი რო ჩამოვიდეს უფრო იმ თვითგირებულებას ქვემოთ, უკვე ზარალზე მიდის და ცდილობენ ჩვენი ავტოიმპორტიორები, რომ როგორმე ეს ბიზნესი შევინარჩუნოთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, წინან არ ვარდება ეს რეექსპორტში პირველი ადგილი. ამ ყველაფრის უკან და მათ შორის ბიუჯეტში შენატანები, თქვენ ახსენეთ, რომ ასეულობით მილიონი შედის, ამის უკან ძალიან ძიმე შრომა დგას და დიდი ნერვები და რისკი დგას. და ამას ეწევა თითოეული ავტოიმპორტიორი და მართლა ქეთ შეხრი მათი გამბედაობისა და შრომის მოყვარების წინაშე. ძალიან დიდი მადლობა, ალექს, მორიგად საინტერესო საუბრისთვის და ინფორმაციის გაზიარებისთვის. მადლობა სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ. საინტერესო კითხვებისთვის. მადლობა, ალექსი ნონიაძე საქართველოს ავტოიმპორტიორთა ასოციაციის ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად.